მიმაჩნიერობ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი კომუნიკაცია როგორც სამეცნიერო წრეებთან, ასევე გარემოს დამცველებთან, იმდენად რამდენადაც ყველა მხარე არის დაინტერესებული იმ ოპტიმალური ღონისძიებების შემუშავებაში, რომელიც იქნება მაქსიმალურად გარემოსადმი, ასე ვთქვათ, მეგობრული მიდგომებზე დაფუძნებული. ჩვენ საერთოდ ვთვლით, რომ ნებისმიერი, როცა ასეთი გამოწვევა აქვს საქართველოს, განსაკუთრებით ესეთი მავნებლის, რომელიც საკმაოდ არაფერს არ ეპოვება და პრაქტიკულად თავისუფლად გადაადგილდება, იმიტომ რომ შეცვალა არეალი, აბსოლუტურად შემოსული ინვაზიური სახეობა, ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ზუსტად ერთობლივი ქმედებები სამთავრობო და არასამთავრობო სტრუქტურების. გარდა მაგისა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ისეც, რომ ჩვენ ვთვლით, რომ არასამთავრობო სექტორს უფრო მეტი წვლილი შეუძლია შეიტანოს ამ პროცესში, თუმდაც ინფორმაციის მიწოდებისთვის თითოეული მოსახლემდე. და მეორე არის, რომ კონკრეტული მეთოდები ბრძოლის და მისი პროპაგანდაში, რომელიც არის დავიწყებული სიტყვა, მაგრამ ძალიან კარგი სიტყვა, პროპაგანდაში რა უნდა გაკეთდეს. დღეს შევიკრიბეთ, როგორც სამთავრობო, ისე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, პროფესიონალები, რომლებმაც აუცილებლად უნდა ვიმუშაოთ ერთად აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ღონისძიებების გატარებაში, რამდენადაც